Пар сопел горцехис მკვიდრი. Ავი აქ დავიბადე, არ გავიზარდე. ყაზბეგიდან დაშორებულია ჩემი სოფელის 9 კილომეტრი. ტურისტები ძალიან იშვიათად ვიღაცა გამოჩნდა. და არიციან რა სოფლის შესახებ. დღესდღეობით ხო არის ყველაზე დატვირთული მყინვის მარშრუტი საბერძნეთის, ეგრეთ წოდებული საბერძნეთის მარშრუტი, საიდანაც ტურისტები მყინვარზე გადიან, ჩემ ბაშობაში ეგრევე დატვირთული იყო ჩემი სოფლის მარშრუტი. ისი გაკეთებდათ ახლა მე დღესდღეობით ვინა. სანახაობრივად ძალიან ლამაზია. Да, маршрути შედარებით იოლი маршрутია რა. სოფლის ახალგაზრდობა მინდა ჩავთო ამ საქმეში, რომ ტურისტები მოვიზიდოთ, მარკირება მინდა გავაკეთოთ სამ маршрутის. Ну, სადაც ახალგაზრდები დასაქმდებიან და იმედია რომ მოვიზიდოთ ჩვენ ტურისტს. დაბესტეფანც მინდის საბავშვო ბაგაბახში ყავს 55 ახსესრდელი. არის სამი ჯგუფი: ბაგი ჯგუფი, საშუალო ჯგუფი და უფრესი ჯგუფი. შენობა არის გადაცარევად გარემონტებული. მთელი დღე ბავშვებს შენობაში ვერ ვამყოფებ, ამიტომ აუცილებელი არის ყოველ დღე ჩვენ ასე გვაქვს მითითებული, რომ ყოველ დღე ბავშვი უნდა გავიყვანოთ გარეთ ჰაერზე. არის ძველი სათამაშოები. დანტრევია. საქანელები არ აქვს. გვეშინიან ანა ჩამოვარდეს, ეს არის გაფუჭებული, გატეხილი. ხელხაზე დაფიქსირებული იყო დაახლოებით 253 იდეა. შემდეგ მოხდა საკონსულტაციო შეხვედრები, რის შედეგადაც პირველადი განაცხადი შემოიტანა მხოლოდ 93-მა. პირველადი განაცხადის შედეგად გაიცხრილა მხოლოდ ის საპროექტო განაცხადები, რომლებიც არ ემთხვეოდა სტრატეგიას, სტრატეგიის პრიორიტეტებს. რის შედეგადაც გაიცხრილა 8 პროექტი. სრულ განაცხადს, რაც შეეხება, შემოვიდა 52. 52-დან 27 დაჯილდოვდა. 4 პროექტი სოფლის მეურნეობის, 6 ტურიზმი. 15 არამომგებიანი, აქედან 7 მუნიციპალური და 2 სერვისი. აბარ ადგილობრივი საჭირო როტო საკითხები რაც რამე არის ყაზბეგის რაიონისთვის, ასე თუ ისე ალბათ 90% ნამდვილად ვიცი. შერჩევის დროს ჩვენ ვითვალისწინებდით უშუალოდ ყაზბეგის მოთხოვნებს, ადგილობრივი ხალხის დასაქმებას, წასული ახალგაზრდების თქვათ აქ ჩამოსვლას, დამკვიდრებას. 57 ბენეფიციარი იქნება პირდაპირ დასაქმებული ბიზნეს პროექტის დაფინანსების შედეგად. ხოლო რაც შეეხება ბაღებს, პირდაპირ ბენეფიციარები, ანუ ბავშვების სრული რაოდენობა სადღეისოდ არის 184, ხოლო არაპირდაპირი 930-მდე ადის. ევროკავშირის მხარდაჭერით ამ პროექტმა გამოიმარჯვა და მომავალ წელს აუცილებლად გაკეთდება ახალი სათამაშოები. გავიგე რომ ევროკავშირი დაფინანსდება სოფლის განვითარების პროგრამაზე, შევიდანე ჩემი ის პროექტი და რომელმაც რავი რა წარმატებას მიაღწია. 900 ლარით ორი კარავი მაქვს იმ პროექტში შეტანილი, თოკები, კარაბინი, რაც ტურისტ ჭირდება. თაშის ასიარულო. ამასთან ერთად შეტანილი გვაქვს კიდე პროექტში, რაც გვაქვს ჩვენ გაკეთებული, არის ფოტოაპარატი, პროფესიონალი. მარშრუტის გარდა მინდა ფოტონადირობის გაკეთება რა. კავკასიური შუა ცხოველებზე და იმაზე რავი დაგვირება და ტურისტი რომ მივიზიტოთ რა. ამუშავდება რამოდენიმე სასტუმრო და გესთაუსი. მერე ამუშავდება აუცილებლად ახალგაზრდები, რომლებიც ესა გიდების მომსახურება, რომლებიც წაიყვანენ ზემოთ აი ამ გზაზე, მყინვარში აიყვანენ. ამ პროექტის დაფინანსება მისცემს უშუალოდ საფუძველს იმისას, რომ განვითარდეს სოფელი, ადგილზე დაკავდეს ახალგაზრდობა და არ იყოს მიგრაცია ძალიან დიდი ყაზბეგიდან, რაც ყველაზე დიდი მტკივნეული პრობლემა არის ყაზბეგის რაიონისთვის.